მოგესალმებით, მე მამუკა ყუფარაძე და სტუდიარე დღეს გთავაზობთ მორიგ ტელედისკუსიას, უпростоრედ ტელეხიც ცხინვალთან, ჩვენს პარტნიორებთან, სამოქალაქო აქტივისტთან თემურ ცხურბათთან. თემურ, გამარჯობა. Უზნეგ ბონხორს. მოგესალმებით სამხრეთ ოსეთიდან. იმედი მაქვს, ჩვენი გადაცემა ყველა სიკეთეს მოგვიტანს. მე და ჩვენი საზოგადოება არ ვცნობთ სამხრეთ ოსეთს, მაგრამ ჩვენთვის ძალიან ფასეულია ეს დიალოგი. და ჩვენთან ერთად არის ცხინვალელი ჟურნალისტი, სამოქალაქო აქტივისტი ზარინა სანაკოევა. ზარინა, ბონხორს. Добрый день, маму. გამარჯობა მამუკა, გამარჯობა ელენე. მიხარია თქვენი ხილვა. დიახ, ასევე ჩვენთან სტუმრად არის ქალთა საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი ელენე რუსეცკაია. გამარჯობა ელენე, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ვფიქრობ საინტერესო დისკუსიას წარუძღვებით მე და თემური. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით ზარინა, თემურ, ძალიან სასიამოვნოა თქვენთან ერთად ამ გადაცემაში მონაწილეობა. ჩვენი დღევანდელი თემაა ქალთა უფლებები. მოგეხსენებათ, ჩვენთან კავკასიაში ჯერ კიდევ ბევრი რამე გვაქვს გამოსასწორებელი ამ მიმართულებით და აი სწორედ ამ თემაზე გვინდა ჩვენ ვისაუბროთ ჩვენს ოს კოლეგებთან ერთად, თუ რა მდგომარეობა იქით დე-ფაქტო სამხრეთ ოსეთში ქალთა უფლებების მხრივ და აქეთ კიდე ჩვენთან. ელენე, თუ შეიძლება გვითხრი რა მდგომარეობა საქართველოში ქალთა უფლებების მხრივ და გამოყავი ყველაზე უფრო მწვავე მიმართულებები. რაც შეეხება ქალთა უფლებებთან დაკავშირებულ პრობლემებს, ვფიქრობ, მთელ მსოფლიოში არიან ქალები დაუცველი, მაგრამ არის საზოგადოებები, სადაც უფრო ტრადიციული, უფრო პატრიარქალური წყობაა დამკვიდრებული და იქ რა თქმა უნდა ქალთა უფლებები უფრო დაუცველია. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ რეაგირებს ამაზე სახელმწიფო და არსებობს თუ არა ადამიანის ქალთა უფლებათა დაცვის სისტემა და სახელმწიფო სერვისები. რა თქმა უნდა, მსოფლიოში და ჩვენს რეგიონშიც ერთ-ერთი ყველაზე გამოკვეთილი პრობლემა ქალთა მიმართ ძალადობაა და როგორ უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს, ეს ოჯახში ძალადობაა. ანუ საკუთარ სახლში, იქ, სადაც ქალი წესით თითქოს უფრო დაცული უნდა იყოს, ის სხვადასხვა სახის ძალადობის მსხვერპლი ხდება. ეს შესაძლოა იწყებოდეს ფსიქოლოგიური სახის ძალადობით და მთავრდებოდეს ქალის მკვლელობით, რაც დღეისათვის ცნობილია ტერმინით ფემიციდი. ბოლო დროს რეგიონში, მათ შორის საქართველოში, განსაკუთრებულად გაიზარდა მოკლულ ქალთა რაოდენობა და ეს ტერმინი ზუსტად იმიტომ არსებობს, რომ ქალი მოკლეს მხოლოდ იმიტომ, რომ ის ქალია. ანუ ეს ის კრიმინალი არ არის, რომელსაც შეიძლება შევხვდეთ ქუჩაში, არამედ მოკლეს იმიტომ, რომ ქალია. რა თქმა უნდა, ამ ყველაზე საშინელ ძალადობას ადამიანის სიცოცხლის ყელყობას საფუძვლად უდევს სხვადასხვა ფორმის ძალადობა. ზარინა, აი შენ რა სიტყოდი თქვენთან სამხრეთ ოსეთში რა მდგომარეობა ამ მხრივ და რა თემებს გამოყოფდი, ესე იგი, რა საკითხებს გამოყოფდი, სად არის ყველაზე უფრო, ისეთი მძიმე სურათი ქალთა უფლებების მხრივ. Если говорить вообще о положении женщин в Южной Осетии, ზოგადად რომ ვისაუბროთ სამხრეთ ოსეთში ქალთა მდგომარეობაზე, სამხრეთ ოსეთის პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში ქალთა ჩართულობაზე, ვიტყოდი, რომ თუმცა კავკასიის სხვა სახელმწიფოებთან შედარებით სამხრეთ ოსეთში უკეთესი მდგომარეობაა ამ მხრივ, მაგრამ ეს სრულიად არ ნიშნავს იმას, რომ პრობლემები არ გვაქვს. საბედნიეროდ, მე არ მახსენდება ოჯახური ძალადობის ისეთი სასტიკი და ხშირი შემთხვევები, როგორზეც ახლა ელენე საუბრობდა. და ამის მიზეზი ხშირ შემთხვევაში პრობლემის მიჩუმათება და ტაბუირებაა. თუმცა ეს თემა არც ისე აქტუალურია სამხრეთ ოსეთში და ამაზე მეტყველებს მაგალითად განქორწინებებისა და დაშლილი ოჯახების რაოდენობა. თუ შეიძლება ასე ითქვას, ქალები უფრო ხშირად აძლევენ თავს ნებას, რომ განქორწინდნენ, რადგან ჩვენი საზოგადოება პატრიარქალურია და მამაკაცები ნაკლებად არიან მზად ამგვარი ცვლილებებისთვის. მაგალითად, მამაკაცთა ნაწილს აქვს სურვილი იცხოვროს ასეთი წესით, უпростоრად იცხოვროს უწესოდ, რაც არის ოჯახში ძალადობა, ქალის პიროვნების უგულებელყოფა, ქალის პიროვნული განვითარების და მუშაობის უფლების შეზღუდვა.
როგორც უკვე აღნიშნე, ეს სრულებით არ ნიშნავს იმას, რომ პრობლემები არ გვაქვს. პრობლემებია ქალთა საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართულობასთან დაკავშირებით და ამის მიზეზი ვფიქრობ ეკონომიკური მდგომარეობაა და მთავარი პრობლემა სამოქალაქო საზოგადოების განუვითარებლობაა, რომელმაც წინ უნდა წამოსწიოს ეს საკითხები. თემურ, რა მდგომარეობაა თქვენთან გენდერული თანასწორობის თვალსაზრისით? სად ზღუდავენ თუ ზღუდავენ კაცები საერთოდ და რა სფეროში, თქვათ, არ მოიაზრებენ, რომ ქალები უნდა იყვნენ აქტიური და თანასწორი. აი, ამის შესახებ თუ შეგიძლია რამე გითხრა? Если вы спрашиваете моё мнение, თუ გაინტერესებთ, გიპასუხებთ, რომ ჩემი აზრით ქალები არ უნდა იყვნენ ყველა პროფესიაში. მე ვთვლი, რომ ქალები არ უნდა მუშაობდნენ მლესავებად და მიწისმუშებად, მიწისმრთელებად. იქ, სადაც ძიმე ფიზიკური შრომაა საჭირო. მე ვფიქრობ, რომ კავკასიელმა მამაკაცებმა ეს არ უნდა დაუშვან. ყველა დანარჩენ სფეროში, ჩემი შეხედულებით, ქალებს უნდა ჰქონდეთ თანაბარი უფლებები. სამხრეთ ოსეთში ქალის სტატუსი ყოველთვის საკმაოდ მაღალი იყო და ახლაც ხედავ, ქალები აქტიურად მიემართებიან თანაბარი უფლებებისკენ და ეს ჩანს გზებზეც. სამხრეთ ოსეთში ცხოველების ნახევარი თუ მეტი არა ქალებია. რაც არ არის დამახასიათებელი, ვთქვათ, ჩრდილოეთ კავკასიის სხვა რესპუბლიკებისთვის. ჩვენთან ქალები მეტად აქტიურები არიან. კიდევ რა გითხრათ? ჩვენ გადაცემასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ ორიოდე სიტყვა. საქმე იმაშია, რომ მე ვერ მოვახერხე მეპოვა ქალი, ვინც ისურვებდა მონაწილეობა მიიღო ჩვენს გადაცემაში. და ამას მე იმით ხსნი, რომ ქალები უფრო ემოციური არსებებია და არ თვლიან, რომ აქვთ საერთო პრობლემები ქართველ ქალებთან. ნამდვილად გვაქვს პრობლემები, რომლებიც პარალელურად არსებობს, მაგრამ ისინი საერთო არ არის. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრ ქალს ვიცნობ და მეგონა ვინმე მაინც მოინდომებდა გადაცემაში მონაწილეობის მიღებას, ვერც ერთი ქალი ვერ დავითანხმე. ამან დამამწუხრა. როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, ჩვენ საზოგადოებაში ქალები ყოველთვის გამოირჩეოდნენ სიმამაცით. ახლა კი მათ შეამცირეს აქტივობა. ის რომ საქართველოსთან საჭიროა მოლაპარაკება, აუცილებლად მიმაჩნია და ქალები კი ფერხდებიან. სამწუხაროდ, ყველაზე აქტიური ქალბატონი დინა ალგუროვა ჩვენთან აღარ არის, ხოლო არც ერთმა მისმა მეგობარმა არ მოისურვა გადაცემაში მონაწილეობის მიღება. Скажи, пожалуйста, Тимур, это проблема... Тимур, გთხოვ გვიპასუხო. ქალებს ამ თემაზე საუბრის პრობლემა აქვთ, თუ ზოგადად ქართველებთან არ სურთ საუბარი? ეს მხოლოდ ქალებთან დაკავშირებით არა, ეს საერთო პრობლემაა, მაგრამ ჩვეულებრივ ჩვენი ქალები უფრო აქტიურები იყვნენ და ახლა არ არიან. გეთანხმები შენ თემურ, რომ ქალები მაინც უფრო აქტიურები არიან და უფრო თამამები. ჩვენთან აი კონფლიქტის აქტიური ფაზების შემდეგ, როდესაც რამოდენიმეჯერ ჩვენთან გაჩნდნენ დევნილები, სწორედ დევნილმა ქალებმა, ესე იგი, გაწიეს ოჯახის ჭაპანი. დაწევენ. და დღესაც ეწევიან, ხო, ესია. ეხლა ელენე, შენ როგორ ფიქრობ, აი გენდერული თანასწორობის თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს რამე წინსვლა, ჩვენთან ხო თითქოს მამაკაცები არ ზღუდავენ ქალებს, ვთქვათ, ისეთი ფიზიკური ძალისმიერი პროფესიის თვალსაზრისით. Я хочу вот ответить. Сурს უპასუხო ასევე ჩვენს კოლეგებს, რადგან ბევრი საინტერესო რამ ითქვა. აი ზარინამ შეადარა რეგიონები ერთმანეთს და დაასრულა თავისი საუბარი იმით, რომ სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება მნიშვნელოვანია. საქმე იმაშია, რომ შესაძლოა საქართველოში არ გვცოდნოდა იმ პრობლემების შესახებ, რომლებიც დღეს აქტუალურია, რომ არ ყოფილიყვნენ ძლიერი სამოქალაქო საზოგადოების ქალთა ორგანიზაციები, რომ არა ძლიერი სხვადასხვა თაობების წარმომადგენლები ქალთა უფლებადამცველი ორგანიზაციები. მხოლოდ მას შემდეგ, როცა მოვახერხეთ და წამოვწიეთ ოჯახში ძალადობის საკითხი, ეს როგორც პრობლემა აღიარა სახელმწიფომ. აღიარება კი ნიშნავს კანონის მიღებას. მანამდე ოჯახში ძალადობა როგორც ტერმინი არ არსებობდა.
პრობლემის აღიარების და კანონის შედეგად დაიწყო სტატისტიკის აღრიცხვა, დაფიქსირდა ციფრები. ეს ციფრებიც კი ბევრს არ მეტყველებს, იმიტომ რომ ხშირად ჟურნალისტები ინტერესდებიან ამა თუ იმ რეგიონში არსებული სტატისტიკით. სტატისტიკა კი უფრო მეტად გვიჩვენებს ქალების ინფორმირებულობას. ქალები უნდა იყვნენ დარწმუნებული, რომ თუ ისინი საკუთარი თავის დასაცავად ხმას აიმაღლებენ, გადადგავენ ნაბიჯს თავისი უფლებების დასაცავად, სახელმწიფო მათ აუცილებლად დაიცავს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია იყოს კანონები და ქალთა უფლებათა დაცვის სერვისები. რაც შეეხება ქალთა პროფესიებს, თქვენ შეეხეთ ამ საკითხს. აქ განსხვავებული მიდგომებია. შესაძლოა ბატონ თემურს, ჩემს ძმას ან თქვენ არ გსიამოვნებდეთ, როდესაც ქალი ამა თუ იმ პოზიციაზე მუშაობს, მაგრამ არჩევნის უფლება თუ სად უნდა იმუშაონ, უნდა დაუტოვოთ ქალებს. მე არ ვიცი მიწისმფრელის პროფესია, რომელიც იყო ნახსენები, რას ნიშნავს. სოფლად ცხოვრები ქალები უმეტეს დროს მიწასთან მუშაობაში ატარებენ და ოჯახისთვის საკვებს მოიპოვებენ. და ეს საკმაოდ მძიმე სამუშაოა და დამატებით, რომ შევადაროთ მამაკაცებს, ვინც მიწასთან მუშაობს, მამაკაცები მეტწილად ტექნიკით მუშაობენ. უფრო მექანიზირებული სამუშაო აქვთ. და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ნახსენები იყო მძღოლი ქალები. ეს ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, ჩვენთანაც გაიზარდოს მძღოლი ქალების რაოდენობა და უფრო მეტიც. ერთმა ჩვენმა ყოფილმა თანამშრომელმა ქალმა დააუფუძნა უგზოობის ქალთა რალი. ოფროუდი და მთელი კამპანია ჩაატარა. ადრე რა თქმა უნდა მსგავსი არ ხდებოდა, მაგრამ თუ ვილაპარაკებთ ქალებზე, რომელთაც სოფლებში ყავთ ავტომობილები, აქ საინტერესო საკითხი იკვეთება. რომ გამოვკითხოთ, ქალები რისთვის იყენებენ მანქანებს, აღმოჩნდება, რომ ძირითადად ქალები საკუთარ მანქანას იყენებენ გადასაადგილებლად, შვილების საბავშვო ბაღში ან სკოლაში წასაყვანად, ან ბაზარში წასასვლელად და არა ვთქვათ ქალაქიდან ქალაქში გადასაადგილებლად ან სხვა საქმეებისთვის. აქაც გარკვეული განსხვავებაა, მაგრამ ეს ძალიან კარგია, რომ მეტი ქალი ფლობს და ატარებს საკუთარ ავტომობილს, შესაბამისად მათ სახელმწიფოს მართვაც შეეძლებათ. საინტერესოა, აი თქვენთან ახალგაზრდა ქალები, მათ თუ აქვთ განსხვავებული მიზნები, ისინი თუ ითხოვენ უფლებებს, ახალ უფლებებს, თქვათ, თუ ცვლიან გარემოს, თუ არიან უფრო აქტიურები, ვთქვათ, უფროსთაობასთან შედარებით. აი ამაზე რა სიტყვით? სამწუხაროდ ხედავ, რომ სამხრეთ ოსეთში ქალებს უფრო უძნელდებათ თავისი ბიზნესის დაწყება. ჩემი აზრით, ბიზნესში ქალები გაცილებით უფრო ცოტანი არიან, ვიდრე მამაკაცები. ასევეა პოლიტიკაშიც. ჩვენს ახლანდელ პარლამენტში ძალზე ცოტა ქალია. გონი მხოლოდ 2 და ეს ჩემი აზრით ნეგატიურად აისახება პარლამენტის მუშაობაზე. რაც შეეხება ახალგაზრდა ქალებს, პოლიტიკაში მათ თითქმის ვერ ვხედავ. მიჭირს ვიმსჯელო ამაზე, ალბათ ჩემი ასაკიდან გამომდინარე. იმაზე, თუ როგორ ადაპტირდებიან ახალგაზრდა ქალები თანამედროვე გარემოში, ალბათ Zarina უკეთ ისაუბრებს. Zarina, может быть, Zarina, თქვენთან ახალგაზრდა ქალების მიგრაცია ხომ არ ხდება? რამეს ხომ არ დაამატებდი? Что касается миграции, რაც შეეხება მიგრაციას, ვფიქრობ, გენდერული ელფერი ამ პროცესს არ აქვს. როგორც პრინციპში ყველგან. ვერ ვისაუბრებ ციფრებით, რადგან მონაცემები არ გამაჩნია. რაც შეეხება ქალების და ახალგაზრდა ქალების ჩართულობას პოლიტიკურ ცხოვრებაში, ვთვლი, რომ ის შემცირდა, ჩემთვის უცნობი მიზეზების გამო. ჩვენ სამხრეთ ოსეთში მიჩვეულები ვართ ყველაფერი დავყოთ 2008 წლის ომამდელ და ომის შემდგომ პერიოდად. მაგალითად, 2011 წელს სამხრეთ ოსეთში პრეზიდენტად არჩეული იყო ქალი, რომელმაც საკმაოდ დაძაბული წინასაარჩევნო კამპანიის შემდეგ აბსოლუტურად სამართლიანად მოიგო არჩევნები. საუბრობ ალა ჯიოევაზე. ის გახლდათ პოლიტიკოსი და ქალი იყო ის თუ კაცი, არჩევნების დროს ამას მნიშვნელობა არ ჰქონდა. ამ ფაქტს არც დადებითი და არც უარყოფითი როლი არ უთამაშია. და ეს სასიამოვნოა, რადგან ქალის პრეზიდენტად არჩევა ამისთვის საზოგადოების მზადყოფნაზე მეტყველებს. მაგრამ სულ სხვაა, რაც ამის შემდგომ მოხდა, როცა ამ არჩევნების შედეგები ბათილად ცნეს.
ეს არის პოლიტიკურ ბრძოლაში გამოყენებული ხერხის შედეგი და საერთოდ რაც მოხდა 2011 წელს და რატომ განვითარდა ამგვარად მოვლენები, საჭიროებს შესწავლას და ყველა ასპექტის გამორკვევას. დღევანდელი მოწვევის პარლამენტში 3 ქალია. წინა მოწვევის პარლამენტში იყო 7 ქალი. მანამდე მეხუთე მოწვევის პარლამენტში იყო 6 ქალი. ეს რა თქმა უნდა პარლამენტარ ქალთა რაოდენობის შემცირების ცუდი ტენდენციაა. არ ვიცი, როგორი სიტუაცია იქნება შემდგომ და მე მაინც ვფიქრობ, რომ ამას ეკონომიკური მიზეზი აქვს. დიახ, ადამიანები იღებენ ხელფასს, მაგრამ ქალებს თვითგანვითარებისთვის ნაკლები შესაძლებლობა აქვთ. სამხრეთ ოსეთში ქალებს გაცილებით მეტი დრო ეხარჯებათ ტერმინი რომ ვიხმარო, ეგრეთ წოდებულ აუნაზღაურებელ შრომაზე, ანუ ოჯახისა და მისი წევრების მოვლაზე. ამ საოჯახო საქმეებში დახარჯული დროის შემცირებას ან შემსუბუქებასაც კი ქალი გამომუშავებული ფულით ვერ ახერხებს. ამის გამო ბუნებრივია, ქალებს არ აქვთ საკმარისი შესაძლებლობა, დროის ის რაოდენობა და ფული, რაც აუცილებელია პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართვისთვის. ეს ძალიან ცოტა ქალს თუ შეუძლია. ვფიქრობ, ამაშია მთავარი მიზეზი. И я считаю, вот в этом главная причина. ელენე, ისე მინდა ამ თემას დაუბრუნდე, ქალები პოლიტიკაში, ქალები როგორც აქტივისტები, სამოქალაქო აქტივისტები, ჩართულები პროტესტში. აი, აქ როგორ აგვაქვს ჩვენ მდგომარეობა და აი ამ პროტესტის და აქტივიზმის გზაზე თუ აღწევენ ქალები წარმატებებს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, ბატონმა თემურმა ძალიან საინტერესო რამ გითხრა, რომ ქალებს ნაკლები წვდომა აქვთ პოლიტიკაში და ბიზნესში, ფინანსებზეც. ეს ორი უნიშნელოვანი სფეროა, როცა შესაბამისი ბერკეტები გვჭირდება და ზუსტად აქ ირღვევა ადამიანის უფლებები. პოლიტიკაში მოსასვლელად ყველა ვიცით, რომ საჭიროა ფული. საინტერესოა პრეზიდენტის არჩევნების მაგალითი და ის რაც მოხდა მის შემდეგ. მის მაგივრად მამაკაცი რომ ყოფილიყო, საინტერესოა ამგვარად განვითარდებოდა შემდგომი მოვლენები. რაც შეეხება ქალების ორმაგ დატვირთვას, რა თქმა უნდა, ზარინა აბსოლუტურად მართალია, როცა ამაზე საუბრობს. ორმაგის სამაგი დატვირთვა და საერთოდაც პოსტკოვიდურ სიტუაციაში, კოვიდის დროს შეზღუდვების პირობებში ვერც კი შევაფასებთ ქალების დატვირთვის სიმძიმეს. ამ მდგომარეობაში არამც თუ პოლიტიკაში მიღწევებზე, არამედ საუბარია ელემენტარულ განვითარებაზე, განათლებისა და დასვენების ხელმისაწვდომობაზე. ქალი ორმაგი დატვირთვის ქვეშ იმყოფება და ამიტომ ოჯახში ვალდებულებები თანაბრად უნდა იყოს გადანაწილებული. მე არ მაქვს ხედველობაში, მინდა რომ კოლეგებმა სწორად გაიგონ, 5 წუთი მე გავერეცხავ, 5 წუთი შენ გარეცხავ. ასე კი არა, საქმიანობა ადამიანურად უნდა გადანაწილდეს, როცა ადამიანებს ერთმანეთი უყვართ. იმიტომ რომ ქორწინება არის ორი ადამიანის ნებაყოფლობითი კავშირი და მათ უნდათ რომ იყვნენ ბედნიერები. შესაბამისად, მათ უნდა გაუადვილონ ერთმანეთს ცხოვრება, ერთმანეთს დაეხმარონ და რა თქმა უნდა გადაინაწილონ ოჯახური ვალდებულებები და ამით არ შეზღუდონ ერთმანეთი დასახული მიზნების მიღწევაში. ჩვენ ვიცით და ეს საიდუმლო არ არის ცხინვალშიც, თბილისშიც, ჩვენს რეგიონებშიც ბევრი ქალი, ვინც მიიღო და ღებულობს განათლებას, ვისაც სახელმწიფომ დახარჯა ფინანსური რესურსები, გაცემული იქნა სხვადასხვა გრანტები თხოვდებიან და მათ ეუბნებიან, რომ იჯდნენ სახლში. ეს დაკარგული ფულიცაა, რომელიც სახელმწიფომ დახარჯა ახალგაზრდა გოგონების განათლებაზე. მაგალითად, ჩააბარა გოგონა უმაღლესში, მიიღო 100%-იანი გრანტი, სწავლობდა ფრიადზე, ეს ხომ რესურსია, რომელიც დაიკარგა. ის რჩება სახლში, შემდეგ იწყება პირველი აკრძალვა. გარეთ გასვლაზე, სამუშაოსთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. შემდეგ სახელზე გვაქვს ოჯახური ძალადობა. შედეგად ვიღებთ უბედურ ოჯახს. რჩება არამხოლოდ უბედური არამხოლოდ ეს გოგონა და ეს ოჯახი, არამედ მთელი საზოგადოება, რადგან წყდება განვითარება და შესაბამისად არ არის სერვისები, რაც აუცილებელია და ეს ორმაგი დატვირთვა საქმიანობის არასწორ გადანაწილება და გამოწვეული სხვა გარემოებებითაც არა განპირობებული. მაგალითად, წვდომა ისეთ ელემენტარულ რესურსებზე, როგორიცაა წყალი, რომელსაც ქალი გაცილებით უხვად მოიხმარს ოჯახში.
ასევე საოჯახო ტექნიკა, რომელიც ყველას არ აქვს. ეს აქვს სარეცხი მანქანა, რომ აღარაფერი ვთქვათ ჭურჭლის სარეცხ მანქანაზე. რა თქმა უნდა, იმ ოჯახებში, სადაც ტექნიკაა, გაცილებით ნაკლები დრო იხარჯება საოჯახო საქმიანობაზე. ძალიან ხშირად, აი მაგალითად, თუნდაც სარეცხ მანქანასთან დაკავშირებით. თქვენ რა თქმა უნდა გაქვთ სარეცხი მანქანა. დაახლოებით რამდენჯერ რეცხავთ წლის განმავლობაში? Сколько раз стираете в доме? წელიწადში 2-3ჯერ. 2-3ჯერ არა? სინამდვილეში თუ თქვენ შეგიძლიათ ავტომანქანის მართვა, რატომ არ შეიძლება ერთი ღილაკის მიჭერა და სარეცხი მანქანის მოხმარება? ეს არის მეტად არაჯანსაღი კონკურენცია, სადაც მამაკაცი ოჯახში ამტკიცებს თავის ძალაუფლებას ქალზე. რა ღილაკის დაჭერა არ შეუძლია? ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, როცა ქალი თავს დაჩაგრულად გრძნობს და მართლაც დაჩაგრულები არიან ქალები. შედეგად რომ შევაფასოთ და შევხედოთ ბედნიერი ქვეყნების ინდექსს და საქართველო არ არის მოწინავე ადგილზე, დავინახავთ რომ ის ქვეყნები, რომლებიც პირველ ხუთეულში არის ბედნიერების ინდექსით, პირველ ხუთეულში არის გენდერული ინდექსის მაჩვენებლით. გენდერული თანასწორობა არ ნიშნავს თანაბრობას, ეს ნიშნავს ყველასათვის თანაბარ უფლებებს განვითარებისთვის. შედეგად ოჯახში, სახელმწიფო საზოგადოებაში მატულობს ბედნიერი სახეები, ნათელი ფერები. ასე შავი კი არა, როგორც მე ვღებულობთ, უფრო ფერად სახელმწიფოს, სადაც მეტი ადამიანია ბედნიერი და რეალიზოვანი. თემურ, ზარინა, თქვენთან მაქვს ესეთი კითხვა. ცხინვალში და ლენინგორში, ჩვენთვის ახალ გორში, ჩვენ ვაკვირდებოდით ქალ აქტივისტებს. ერთ შემთხვევაში ინალ ჯაბიევის გარდაცვლილი, ესე იგი პოლიციაში გარდაცვლილი ინალ ჯაბიევის მეუღლე და დედა, აი ზამთრის პერიოდშიც კი ქუჩაში იყო გამოსული და პროტესტს წარმართავდა, ესე იგი უსამართლობის წინააღმდეგ. და ასევე ჩვენ ვიცით ლენინგორში, ანუ ახალგორში, როდესაც მიარაყიშვილი იბრძვის უფლებებისთვის. აი როგორ უყურებს საზოგადოება, აი კაცები როგორ უყურებენ ამას, როდესაც ქალები აი ესეთ რთულ თემებს წევენ და ესეთ პრობლემებს ეჭიდებიან. რა სიტყვით ამაზე? Что касается вдовы и матери. რაც შეეხება ჯაბიევის ქვრივს და დედას, ღმერთმა ყველას აშოროს ამიზეზით თავის გამოჩენა, გააქტიურება. ეს იყო იძულებითი ნაბიჯი. ამისთვის ისინი გარემოებამ აიძულა. სხვა გამოსავალი მათ არ ჰქონდათ. მე ძალიან წუხვარ, რომ ასე მოხდა და ასევე მე ძალიან გული მწყდება, რომ ხელისუფლებამ არ მიაქცია მომხდარ ფაქტს სათანადო ყურადღება. ასევე მე ძალიან მსიამოვნებს ის, რომ დაღუპულის მეუღლემ იპოვა საკუთარ თავში ძალა და მოახერხა სამოქალაქო ორგანიზაციის დაარსება. შედეგად ის შეძლებს უბედურებაში მოხვედრილი ქალების დახმარებას. რაც შეეხება თამარა მეარაყიშვილს და მის შესახებ ჩემს შეხედულებას, მე მას ძალიან ვაფასებ. რადგან მან თავისი ნებით იტვირთა არა მარტო საკუთარი თავის, არამედ სხვა მის გარშემო მყოფი ქალების უფლებების დაცვაც. რაც შეეხება ცხინვალელი ქალების დამოკიდებულებას თამარა მეარაყიშვილის მიმართ, აქ გვაქვს გარკვეული გაუცხოება. საქმე იმაშია, რომ აქტიური ქალების უმრავლესობა, ვინც 40 წელს მიაღწია, უკვე აღარ ფლობს ქართულ ენას. ასეთები ჩვენთან ბევრია. ამიტომ თამარა ოდნავ ამოვარდნილია სამხრეთ ოსეთის ქალთა საზოგადოებიდან. ენა მათ განსხვავებული აქვთ. თამარა სამწუხაროდ მხოლოდ ქართულად ლაპარაკობს. ხოლო ადგილობრივი ქალების უმრავლესობას აღარ ესმის ეს ენა. ასეთი გაუცხოებაა. მაგრამ თამარა მეარაყიშვილი ჩემი აზრით ძალიან ყოჩაღია. ის იცავს ოსეთისა და საქართველოს ქალთა ღირსებას. მე ასე ვფიქრობ. Осетии и Грузии, я так считаю. ზარინა, შენ დაამატებ რამეს? Что касается... რაც შეეხება თამარ მეარაყიშვილს, მე მას თავად შევეკითხებოდი, თუ რას გზნობს ის ამ საკითხთან მიმართებაში. როგორ ზეგავლენას ახდენს ის ფაქტი, რომ ის ქალია, უადვილებს თუ პირიქით ურთულებს ეს მის საქმიანობას.
მე ვთვლი, რომ ის კარგ შედეგს აღწევს და ეს შედეგი ისაა, რომ ის ახერხებს მიიქციოს ყურადღება და კიდევ პრინციპი მაქვს ასეთი, არ ვუპასუხო სოციალური ქსელის ანონიმური მომხმარებლის კომენტარს. ეს ანონიმური მომხმარებლები რაღაცას წერენ მის წინააღმდეგ, ჩემს წინააღმდეგ და მათ უბრალოდ არ ვპასუხობ. მხოლოდ მათგან ასეთი კატეგორიის ხალხისგან შეიძლება გავიგოთ მწვავე კი არა, აშკარად შეურაცხმყოფელი გამონათქვამები. ოღონდ სამწუხაროდ დაფარულად, ანონიმურად. აქედან გამომდინარე, არაერთხელ წავაწყდი შემდეგი სახის კომენტარს. შენი ბედი რომ ქალი ხარ და გადარჩი, რომ სათანადოდ ვერ გპასუხობ. არ ვიცი რას გულისხმობენ ამაში, ცემას თუ რას. კვლავ ვიტყვი, რომ არ მსურს ეს ყველაფერი სერიოზულად აღვიქვა, რადგან ეს ანონიმური წყაროებია და მოსმენასა და რეაგირებასაც არ იმსახურებენ. რაც შეეხება ინალ ჯაბიევის დედას და ცოლს, მათ მოუწიათ საკუთარი უფლებების დაცვა და სიმართლისთვის ბრძოლა. მათ გვერდით დადგა სამხრეთ ოსეთში მცხოვრები ბევრი ადამიანი და ეს გასაკვირი არ არის, რადგან სამხრეთ ოსეთში ჯერ კიდევ 90-იანი წლების დასაწყისიდან ქალები ყოველთვის უფრო გაბედულად და ხმამაღლა იცავდნენ საკუთარ უფლებებს და არა მარტო საკუთარი, მსგავსად ამ კონკრეტული შემთხვევისა, სამწუხაროდ უწევდათ და უწევთ ნათესავებისა და ახლობლების უფლებების დაცვაც. მინდა გავიხსენო ისიც, რომ შარშან 28 აგვისტოს ინალ ჯაბიევის მკვლელობის შემდეგ სულ მალე სექტემბრის თვეში ჩატარდა ხელისუფლების მხარდამჭერი მიტინგი, სადაც პრეზიდენტმა თავის გამოსვლაში თქვა, რომ უმსგავსობაა, როცა ქალები მოედანზე დგანან. ეს ზოგადად ყველას ეხებოდა, რადგან მაშინ იმ აქციაზე არ იმყოფებოდა არც ინალ ჯაბიევის ცოლი ოქსანა სოტიევა და არც მაია ინალ ჯაბიევის დედა. ისინი იმ დღეებში ჯერ კიდევ არ ჩანდნენ. მაგრამ ტარდებოდა მასობრივი საპროტესტო გამოსვლები, რა თქმა უნდა, იყო ბევრი ქალი, ისევე როგორც მამაკაცი და პრეზიდენტმა თქვა, რომ არ არის ლამაზი და უმსგავსობა, როცა ქალები მოედანზე დგანან და ღრიალებენ. ამას სიტყვასიტყვით ვციტირებ. პრეზიდენტი ასევე მოუწოდებდა იქ მყოფ მამაკაცებს დაემყარებინათ წესრიგი საკუთარ ოჯახებში, ასეთი რამ რომ არ ხდებოდეს და ყველას მიუჩინონ თავისი ადგილი. ერთია, როცა ადამიანი ასეთ რამეს ამბობს. მეორეა, როგორია ამაზე გამოხმაურება. სამწუხაროდ, საზოგადოების რეაქცია იყო 0, საერთოდ არანაირი. სხვა მოწესრიგებულ ქვეყანაში ამაზე საზოგადოების მხრიდან იქნებოდა მწვავე რეაქცია, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენთან ხმავე რა მოუღიათ? დიახ, უბრალოდ იმ დროს ბევრი სხვა პრობლემაც იყო აქტუალური. პრეზიდენტის გამოსვლას მოყვა კრიტიკა თითქმის ყველა იმ საკითხზე, რომელსაც ის შეეხო. უბრალოდ ამ თემას კრიტიკის რიგმა ვერ მოუწია. არადა წესით ეს საკითხი არ უნდა დარჩენილიყო უპასუხოდ და პრეზიდენტის რეპუტაცია ამის გამო უნდა შელახულიყო. რეაგირების გარეშე დარჩენილი მსგავსი გამონათქვამები უნდა გვაწუხებდეს. ერთი შეხედვით თითქოს ეს პატარა პრობლემაა, მაგრამ შიშობ ასეთმა გამონათქვამებმა უკან არ დაგვხიონ, ზოგადად ადამიანის უფლებების დაცვის მხრივ. მადლობა. ელენე, შენ რას დაამატებდი? აი, როგორ უყურებს ჩვენი საზოგადოება, როცა ქალები ასეთ მძიმე ტვირთს თუ მძიმე ამოცანას ეჭიდებიან? პირველ რიგში მინდა გამოუცხადოთ ჩემი სოლიდარობა თამარ მიარაყიშვილს, რადგანაც ის საკმაოდ რთულ სიტუაციაში აგრძელებს ბრძოლას და ჩვენ ყოველდღე ამას ვკითხულობთ და ვხედავთ. ის არის მაგალითი როგორც კარგი აქტივისტის და უფლებადამცველის და ჯამში არ აქვს მნიშვნელობა ის იბრძვის კალმით ხელში, Facebook-ში თუ დგას ქუჩაში. ჩვენ ხშირად გვესმოდა და გვესმის, რომ გადაწყვეტილების მიმღებ პირთა გამონათქვამები ნაცვლად იმისა, რომ სექსიზმისა და ძალადობის წინააღმდეგ იყოს მიმართული, პირიქით ძალადობისკენ მოუწოდებენ.
ამიტომ აუცილებელია სახელმწიფო სისტემაში იყოს გარკვეული სახის რეგულაციები. არ აქვს მნიშვნელობა კონკრეტულად სად, პარლამენტში, სახელმწიფო სტრუქტურებში თუ ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებში. მაგალითად, საქართველოს პარლამენტში მოქმედებს ეთიკის კოდექსი, სადაც აკრძალულია გარკვეული სახის დისკრიმინაციული ფრაზები, მათ შორის სექსიზმის შინაარსის მატარებელი, ის, რაზეც იყო კონკრეტული საუბარი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არ იყოს მხოლოდ ქაღალდზე დეკლარირებული. საჭიროა კონკრეტული სანქციებიც, როგორც ეს ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში და ევროპარლამენტში არის, სადაც ადამიანებმა სანქციის სახით შეიძლება ხელფასი დაკარგოს და ზოგ შემთხვევაში სამსახურიც კი. ჩვენთან არსებობს კანონი, რომელიც ქალებს ამ მხრივ იცავს. ჩვენთან მიღებულია ეთიკის კოდექსი, ანტიდისკრიმინაციული კანონი, მაგრამ სანქციები და დასჯის მექანიზმები შედარებით სუსტია. რაც შეეხება უფლებადამცველ გოგონებსა და ქალებს, ჩემთვის საინტერესოა რა მდგომარეობა ამ მხრივ ცხინვალში. მაგალითად, ჩვენთან სამოქალაქო სექტორი და ქალთა მოძრაობა წარმოდგენილი არის სხვადასხვა თაობებით. ეს ის ადამიანები არიან, ვინც იბრძოდნენ და აქვთ გარკვეული შედეგები. ესენი არა მარტო ისინი არიან, ვისაც ვიცნობთ, არამედ ჩვენამდეც რომ იბრძოდნენ. საქართველოს პირველი რესპუბლიკის პარლამენტში 5 ქალი იყო, ისინი, ვინც ქალებისთვის საარჩევნო ხმის უფლებების მინიჭებისთვის დაიწყეს ბრძოლა. ჩვენმა თაობებმა, მე ალბათ ამ თაობის სადღაც შუაში ვარ, გარკვეული შედეგები მიაღწია. ამ შედეგებმა ერთობლიობაში შეიძლება ყველა არ დამეთანხმოს, მაგრამ შექმნა მოცემულობა, სადაც ახალგაზრდებს სხვა გარემოებაში უწევთ ცხოვრება. მათ დაიწყეს საუბარი უფრო ხმამაღლა, გაბედულად, ისინი უფრო რადიკალურები არიან, არ ეშინიათ და მედიაც დღეს უფრო თავისუფლად აშუქებს მათ. როცა მე ვიწყებდი მოღვაწეობას, მედია საერთოდ არ აშუქებდა ჩვენს საქმიანობას. და როდესაც ჩვენ წერდით სიტყვა გენდერს, Google-ში იძებნებოდა ტენდერი. მსგავსი სიტყვები გაუგებრად ჟღერდა. ამჟამად ეს თემატიკა იზიდავს მედიას, იმიტომ რომ საზოგადოებას აინტერესებს. მეორე მხრივ, ძალიან ცუდია, რომ გამოჩნდა რადიკალური ჯგუფები, რომლებიც ნეგატიურად მოქმედებენ პროცესებზე, რაც თავის მხრივ შესაბამისად აფერხებს ქვეყნის განვითარებას. ანუ ძალიან რადიკალურად განწყობილი მხოლოდ ერთეული ადამიანები კი არ არიან, მოძრაობებია, მიმართულებებია მთელ მსოფლიოში. движения, да, во всем мире. К сожалению, у нас очень прибавились такие группы. Სამწუხაროდ ბოლო წლებში მსგავსი ჯგუფები ჩვენთან მნიშვნელოვნად მომრავლდა. თბილისში, როდესაც სხვადასხვა სოციალური ჯგუფი საპროტესტო მიტინგს ან მანიფესტაციას მართავს, ისინი იქ ჩნდებიან ერთგვარი დამსჯელი რაზმების სახით. ხშირად ფიზიკურადაც უსწორდებიან მანიფესტანტებს. დიახ, ეს ის ხალხია, რომელიც ყველანაირ პროგრესულს ეწინააღმდეგებიან. ადამიანს უნდა ჰქონდეს მოსმენის სწორი გადაწყვეტილების მიღების, თანამშრომლობის უნარი. აქ კი ძალიან დიდი სხვაობა, ასე ვთქვათ, ლიბერალურსა და ტრადიციულ საზოგადოებას შორის. არ არის ეგრეთ წოდებული ოქროს შუალედი და არ არის ის სივრცე, სადაც ამ ხალხს შეიძლება ერთმანეთთან საუბარი. ჩვენ შესაძლებელია რაღაც საკითხებში ერთმანეთს არ ვეთანხმებოდეთ. ეს სავსებით მისაღებია, მაგრამ შეგვიძლია შევჯერდეთ და მივიდეთ კონსენსუსამდე. ეს არის პროგრესული, ასე ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯი. ყველაფერზე, რა თქმა უნდა, რთულია შეთანხმება. ქალები და მამაკაცები განსხვავებულები არიან. ჩვენ განსხვავებულები ვართ, განსხვავებული შეხედულებებით, ცხოვრებაზე, განსხვავებული მოსაზრებებით და ხშირად ეს უკმაყოფილება და პრობლემები ჩნდება მაშინ, როცა არ გვინდა ერთმანეთის მოსმენა. ერთმანეთისთვის რომ მოგვესმინა, აი თუნდაც კონფლიქტები ამის შედეგია, რომ ხალხმა ხელიდან გაუშვა ერთმანეთის მოსმენისა და გაგების შესაძლებლობა. Друг другу и конфликты в том числе. სწორედ კონფლიქტების თემაზე მინდოდა გადავსულიყავი და მეკითხა თქვენთვის, ელენასთვის და ჩვენი ცხინვალელი კოლეგებისთვის, აი კონფლიქტმა როგორ შეცვალა და თუ დაამძიმა უფრო კონფლიქტის ხაზთან მაცხოვრებელი ქალის უფლებები. ამას ყველაფერს კიდევ დაემატა პანდემია. აი ახალი რაღაც პრობლემები ხომ არ იკვეთება ამ თვალსაზრისით. პრინციპში კონფლიქტების შედეგად დაზარალებული ქალები, რომლებიც გამყოფ ხაზთან მიმდებარე სოფლებში ცხოვრობენ, უფრო მძიმე მდგომარეობაში არიან.
ზოგადად კონფლიქტის შედეგად დაზარალებულთა შორის ქალები უფრო მოწყვლადები არიან. ამის მიზეზი სხვადასხვა ფაქტორია. აქ საუბარია ომსა და ომის შემდგომ სიტუაციაზე. მამაკაცები ომისთვის უფრო მზად არიან. ომებს ზოგადად მამაკაცები იწყებენ, რადგან ისინი სახელმწიფოს მართვის სადავეებთან იმყოფებიან. უფრო მზად არიან ომისთვის, რადგანაც გადიან სამხედრო მომზადებას, იციან იარაღის ხმარება და ასე შემდეგ. ქალი მსხვერპლად გვევლინება ომის დროსაც და ომის შემდგომ პერიოდშიც, როცა მაგალითად დაღუპულია ქმარი და დარჩენილია მარტო მცირეწლოვან შვილთან ერთად ეკონომიკური შემოსავლის გარეშე. ომის შემდგომ პერიოდში რომ შევადაროთ მამაკაცსა და ქალის მდგომარეობა, თქვენ თავად ახსენეთ, რომ ბევრ ქალს მოუწია საკუთარ თავზე ეტვირთა ყველაფერი. მამაკაცი უფრო სუსტი აღმოჩნდა, რაც არ უნდა ამტკიცოთ, რომ ქალი სუსტი არსება, აქ ამ ტერმინაც მას გაიჟღერა. მამაკაცი კი უფრო სუსტი აღმოჩნდა. გეთანხმებით. იმიტომ რომ მამაკაცი მიჩვეულია მატერიალურ დოვლათის გამომუშავებას და ის არის გენდერული სტერეოტიპის მსხვერპლი. სტერეოტიპები ანგრევენ საზოგადოებას. ჩვენი საზოგადოება მიჩვეულია სტერეოტიპს, რომ მამაკაცი არის ოჯახის დოვლათის შემომტანი და როგორც კი ის რაღაც მიზეზების გამო ამას ვერ ახერხებს, ის თავ მამაკაცად აღარ აღიქვავს. შეიძლება დაიწყოს ლოთობა, ექმნება პრობლემები და რა თქმა უნდა, უფრო მეტად ზიანდება მთელი ოჯახი. ქალი ალბათ დედობრივ ინსტინქტიდან გამომდინარე მზად არის ნებისმიერ სამუშაო შესრულებისათვის, თავისი შვილების გადასარჩენად, მათთვის განათლების მისაცემად და ასე შემდეგ. ისინი, ვინც ცხოვრობენ კონფლიქტის ზონაში, გამყოფ ხაზთან პირველ რიგში ფსიქოლოგიური სტრესის ქვეშ იმყოფებიან და სჭირდებათ ფსიქოლოგების დახმარება. მიუხედავად იმისა, რომ ომი როგორც ასეთი არ არის, ხდება სხვადასხვა სახის აფეთქებები, უამრავი სხვადასხვა სახის დაძაბულობების კერაა, რაც ქალმა იცის, რომ ფსიქოლოგიურად პირველ რიგში ბავშვები ზიანდებიან. ბავშვებისთვის გართულებულია განათლების მიღებაზე წვდომა. ყველაფერი ის კი მოქმედებს ქალზე. რაც შეეხება კოვიდს უშუალოდ ქალებზე მძიმედ იმოქმედა, იმიტომ რომ საქართველოს მაგალითზე ქალებისთვის უფრო გართულებული იყო სახელმწიფო სერვისებისადმი წვდომა. ესეც გარკვეულწილად კავშირშია იმასთან, რომ გადაწყვეტილების მიმღებთა უმრავლესობა კაცია, რაც არ უნდა დიდი მონდომება იყოს სახელმწიფოს მხრიდან, როცა ხელისუფლებაში უმრავლესობა კაცია, გადაწყვეტილების მიმღები ქალთა საჭიროებებში ნაკლებად ერკვევიან. მოვიყვან მარტივ მაგალითს. სოფლებში მერის წარმომადგენლები საქართველოში თითქმის ყველა კაცია, რომელთა საშუალებით კოვიდ რეგულაციების პერიოდში სახელმწიფომ გადაწყვიტა მოსახლეობისთვის დახმარების გაწევა. სოფლებში დახმარების სახით სხვადასხვა პროდუქტის მიწოდება. მოსახლეობას შეეძლო მოეთხოვა კონკრეტული პროდუქტი და მერის წარმომადგენელი ამას უზრუნველყოფდა. თუმცა ჩვენთან საქართველოში ტრადიციული საზოგადოებაა და ქალს უბრალოდ არ შეუძლია მერის წარმომადგენელს კაცს სთხოვოს ელემენტარული ჰიგიენური საშუალებები. ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია და შედეგად ქალი აღმოჩნდა მამაკაცთან შედარებით უფრო დაჩაგრულ მდგომარეობაში. მოვიყვან სხვა მაგალითსაც. ჩვენთან საქართველოში კარგად არის განვითარებული სოციალური მომსახურების სერვისები, მაგალითად იუსტიციის სახლებში ადამიანს შეუძლია 200-მდე მომსახურების ერთდროულად მიღება. კოვიდის დროს იუსტიციის სახლები დაკეტილი იყო. კოვიდამდე, როცა შედარებით ასაკოვანი ქალბატონები მომსახურების მისაღებად მიდიოდნენ, მათ ელექტრონული საშუალებების გამოყენებით პენსიის გამოტანაში სხვადასხვა გადასახადების გადარიცხვაში ეხმარებოდნენ იქ მომუშავე კონსულტანტები. მოულოდნელად ყველაფერი დაიკეტა. ასაკოვან ქალებს უჭირდათ ბანკომატის გამოყენება. ისინი ვერ ფლობენ სათანადო თანამედროვე ტექნოლოგიებს. ასე რომ ომის მსგავსად ნებისმიერი კრიზისი, მათ შორის პოლიტიკურიც, პირველ რიგში ნეგატიურად მოქმედებს ქალებზე. Политический кризис, он прямо оказывает в первую очередь отрицательное влияние на женщин. Сариნა, თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ რა მდგომარეობა სწორედ ამ გამყოფ ზოლთან ახლოს იქაც დამძიმებულია, თქვენს მხარესაც დამძიმებულია ქალთა მდგომარეობები? Да, мамука, я не могу вам привести никаких მე არ შემიძლია მოვიყვანო კონკრეტული მაგალითები ან რაიმე სტატისტიკური მონაცემები იმის შესახებ, თუ როგორ და რა მიმართულებით შეიცვალა იქ ქალების ცხოვრება.
შემიძლია მხოლოდ საერთო მდგომარეობაზე ვისაუბრო. 2008 წლიდან მოყოლებული შემიძლია ვთქვა, რომ ეკონომიკური სიტუაცია მართალია ხარვეზებით, მაგრამ ნელა უმჯობესდება. სასურველია სოფელში ცხოვრების დონე, რომ იყოს უკეთესი, მაგრამ გვაქვს ის, რაც გვაქვს. დადებითი ის არის, რომ სოფლებში გზები გაყავთ. სამწუხაროდ, გაზიფიკაცია ჯერაც არ დაწყებულა, რაც მნიშვნელოვნად გაუმჯობესებდა ქალთა ცხოვრების პირობებს. ვფიქრობ, შეიარაღებული კონფლიქტის შედეგად ქალი უფრო ზარალდება და ის პირველი მსხვერპლია. ომის დაწყებიდან მის დასრულებამდე და შემდეგაც ქალს უწევს ყველა სიმძიმის ტვირთვა. ცუდ შემთხვევაში, როცა ქალს ნათესავები, ახლობლები, ქმარი, შვილები, ძმები ეკარგება, ის უდიდეს სტრესშია და დიდ ფსიქოლოგიურ ტრამვას იღებს. დროსთან ერთად ყველაფერი ნელდება, მაშინაც კი, როცა საჭირო სამუშაოები არ სრულდება. საზოგადოებას აქვს სურვილი იცხოვროს ახალი, მშვიდობიანი ცხოვრების წესებით. ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოების შეგრძნების ქონა. როცა აღარ გეშინია ბრმატყვის, შეგიძლია უშიშრად გაუშვა ბავშვები ეზოში სათამაშოდ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და კიდევ ვიმეორებ, იმ შემთხვევაშიც კი, თუ ამ მიმართულებით არაფერი არ კეთდება და მე ვიტყოდი, რომ არაფერიც არ კეთდება, დრო ყველაფრის მკურნალია, ყველაფერი ნელ-ნელა ლაგდება. დრო იწურება, ჩვენი გადაცემის დრო და თემურ, თუ შეიძლება დაამატე, თუ გაქვს სურვილი დაამატე და ამის მერე დავემშვიდობოთ ჩვენ ერთმანეთს. Я буду очень краток. ვიტყვი ძალიან მოკლედ. ომი სამწუხაროდ აშიშვლებს ადამიანს და გვიჩვენებს მის, როგორც კარგ, ისე მანკიერ თვისებებს. აგრესიის, მაროდიორობის, უსამართლობის, ამორალურობის, უკანონობის მსხვერპლი უფრო მეტად არიან ქალები. იმიტომ რომ ისინი უხეში ძალის წინაშე დაუცველები არიან. ყველაზე მძიმე არა გარეჭრილობებია, არამედ შიდა იარები. მამაკაცები იღებდნენ ხელში იარაღს და ბრძოლაში იცლებოდნენ ემოციებისაგან. ქალები კი ყველაფერს გულში იხვევდნენ. ისინი აგზავნიდნენ, მათ რა თქმა უნდა არავის გაგზავნა არ უნდათ, მაგრამ მათი ქმრები, შვილები მიდიოდნენ ომში და ესეც უმძიმესი ტრამვაა. კიდევ რას დავამატებდი პანდემიასთან დაკავშირებით? ამ პანდემიას აქვს ერთადერთი კარგი თვისება. მამაკაცები და ქალები მის წინაშე თანასწორები არიან. Женщины и мужчины перед ней равны. კარგით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის, ჩართვისათვის, დიდი მადლობა ზარინას და თემურს, ელენეს. კარგად ბრძანდებოდეთ, ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ. კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ, ჩვენ კვლავ შევხვდებით მალე ერთმანეთს.